ლიბერთი ბანკი განაგრძობს ფილიალების ქსელის გაფართოებას. ბანკმა ახალი ოფისი დედოფლის წყაროში გახსნა. თანამედროვე სტანდარტების დაწესებულებაში მომხმარებლები სრულ საბანკო მომსახურებას მიიღებენ. აქ 25 ადგილობრივი დასაქმდება, სულ რაიონში კი ლიბერთი ბანკი 400-მდე იურიდიულ პირს მოემსახურება. ამჟამად ბანკს საქართველოში 30-ზე მეტი ფილიალი აქვს. რეკონსტრუქცია ჩაუტარდა ლიბერთი ბანკის დედოფლის წყაროს ფილიალს, სადაც ჩემ მომხმარებელს შეუძლიათ აიღონ, ისარგებლონ ნებისმიერი საბანკო მომსახურებით. ბანკს აქვს სიახლე იპოთეკური დაკრედიტების კუთხით, 8,98%-ში ყველაზე უპროცენტო დაბალ პროცენტში გვაქვს იპოთეკური სესხები, რომელიც საპროცენტო განუყეთი არ არის ფიქსირებული და მიბმულია ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთზე. დასაქმებულია 25 ადამიანი და დედოფლის წყაროს რაიონში ემსახურება 400-ზე მეტი იურიდიულ პირს. ლიბერთი ბანკის საკმაოდ ხშირი მომხმარებელი ვარ, ვულოცავ ყველა დედოფლის წყაროელს, თითოეულ თანამშრომელს, ასეთი ლამაზი გარემოს შექმნას. თითოეული მომხმარებლისთვის ეს ასეთი ინტერიერი ძალიან მოსახერხებელი არის.